მოდით დილა დავიწყოთ არაჩვეულებრივი აფირმაციების დასტით, რომელსაც ქვია წარმატების გასაღები და რა მოგვიღა დღეს აქ. ყოველი ნაბიჯი მაახლოებს ჩემს მიზნებთან. და ასეც არის. და მოდით ახლა ნახოთ, როგორ დაგვიდასტურებს ტარო ამას. რამდენად ახლოს ხართ თქვენს მიზანთან. ნახოთ, რამდენად ახლოს ხართ თქვენს მიზანთან. ეს არის საჯარო გაშლა და საკმაოდ მოკლე გაშლებს ვაკეთებ, იმიტომ რომ მინაჩნია ვრცელი პასუხები უნდა მიიღო პირად კონსულტაციაზე. ის რაც შენთვის არის კონკრეტულად ინფორმაცია, ის მოდის პირადად შენთან, ხოლო ეს არის საჯარო გაშლა და ნახოთ აქ თქვენი მიზნები, რამდენად ახლოს არის თქვენთან, რამდენად მალე მიაღწევთ თქვენს მიზანს. სხვათა შორის უნდა ვთქვათ, რომ კარგი სტრატეგი ბრძანდებით შესაძლოა ყველაფერში არა, მაგრამ კონკრეტულად ამ მიზანთან მიმართებაში, რომელზეც ახლა ვაკეთებთ გაშლას, თქვენ ძალიან ესეც სტრატეგიულ აზროვნებას იჩენთ. დაგეგმილი გაქვთ კარგად ეს ყველაფერი და მალე შედეგსაც მიიღებთ, სხვათა შორის ძალიან მალე მიიღებთ შედეგს და კმაყოფილი იქნებით, აღფრთოვანებული. შეიძლება ბევრთან არ ისაუბროთ და არ გაქვთ ზოგადად ამ მიზანზე არავისთვის ნათქვამი ან ძალიან თქვენთვის აკეთებთ ამ ყველაფერს, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, შედეგი კარგი გაქვთ, ფაქტიურად ფინალში ხართ გასული, შემიძლია გითხრათ, მიზანი ძალიან მალე შესრულდება და მალე მიაღწევთ თქვენს სასურველ შედეგს. შეიძლება ვიღაცისთვის ეს იყოს ფინანსურ კეთილდღეობასთან დაკავშირებული მიზანი, ან რაღაცა შენაძენთან იყოს დაკავშირებული. შეიძლება ეს იყოს ბინა, ან მანქანა, ან რაიმე ესეთი მსხვილი ნივთი, რაღაცა, რაც გინდოდათ დიდი ხანი რომ გეყიდათ და ამას ნამდვილად შეიძენთ ძალიან მალე. შეიძლება ამ დღეებშივე მოახერხოთ ეს, იმიტომ რომ რაღაცა მოგდით კონკრეტულად ამ მიზნის მისაღწევი თანხა. თუმცა სხვებისთვის შეიძლება ეს იყოს არა კონკრეტული მატერიალური ნივთი, არამედ რაღაცა უფრო არამატერიალური მიზანი. შეიძლება თქვენ რაღაცა ნახტომი გინდათ რომ გააკეთოთ კარიერაში და მიაღწევთ ამას, აი თქვენი ეს ცოდნა და ზუსტად ესეთი აზროვნება თქვენი, რომ გიყვართ დაგეგმვა ყველაფრის და კარგი დაგეგმავი ხართ, ასე ვთქვათ. ანუ ეს ძალიან გამოგადგებათ მოცემული მიზნის მიღწევაში, აი რაზეც ახლა ვსაუბრობთ. და ეს თქვენი თვისება იქნება განაპირობებელი იმის, რომ მიზანს მიაღწევთ მალე. და შეინახავთ თქვენთვის ამ ყველაფერს, სხვათა შორის დიდად რო ვთქვა, რომ აი ამ სიხარულს ვინმეს გაუზიარებთ, არა კონკრეტულად რაღაცა ესეთი პირადულიც შესაძლოა რომ იყოს. არ გამოვრიცხავ, რომ აქ არის საუბარი სიყვარულზეც და გინდათ რომ ვინმეს გული მოიგოთ და ნუეცდებით რომ ეს გააკეთოთ მატერიალური შესაძლებლობებით თქვენით, თუ ბიჭი ხართ, რა თქმა უნდა ეს გამოგადგებათ, კი ბატონო, თუ თქვენ ხართ მამაკაცი და გინდათ რომ ქალბატონის გული მოინადიროთ, დიახ, აქ საჩუქრები კარგად იმუშავებს, ძალიან კარგად იმუშავებს, თუ გაანებივრებთ ამ ქალბატონს, თქვენი ყურადღებით და საჩუქრებით მიაღწევთ სასურველ შედეგს, ნამდვილად მიაღწევთ სასურველ შედეგს, ისეთ ქალბატონთანაც კი, რომელთანაც გონიათ, რომ ეს არ იმუშავებს, ეს იმუშავებს. მაგრამ თუ თქვენ ხართ ქალბატონი, ნამდვილად გირჩევთ, რომ ასე არ მოიქცეთ, იმიტომ რომ ამით პირიქით თქვენთვის იქნება ცუდი, ანუ გადახვალთ მამაკაცურ ენერგიებში და აი ეს ზედმეტი განებივრება, ვთქვათ, საჩუქრებით თქვენი პარტნიორის ან საყვარელი ადამიანის დიდად კარგი შედეგის მომცემი არ არის. რა თქმა უნდა გაუკეთოთ აუცილებლად საჩუქრება, მაგრამ თქვენ უნდა გავიწყდებათ, რომ
ქალბატონი ხართ და მიმღები ენერგიები გაქვთ და ამით უნდა იმუშაოთ ამ ქალურ ენერგიებზე და არა თქვათ მამაკაცურზე. თუმცა იქ ქალია თუ კაცია სტრატეგი არის. ანუ ნახეთ როგორი მომენტი მოდის, რომ კარგად იცით პრინციპში თქვენ როგორ უნდა მიუდგეთ თქვენს პარტნიორს, რომ მიიღოთ სასურველი შედეგი. და კიდე აქ ჩანს ერთგვარი ჩაკეტილობაც, რაღაცა ცოტა თუ სიყვარულზე საუბრობთ, გარკვეული ცოტა დახურული ენერგიაა და ნახეთ თქვენს პარტნიორს დიდად არ აჩვენებთ იმ ემოციებს, რასაც მის მიმართ გრძნობთ და ალბათ აქ თუ კი გსურთ რომ მიზანი იყოს თქვენი მიღწეული სასიყვარულო ამბავში, რაც გაქვთ მიზანი, შეეცადეთ, რომ ცოტა დაანახოთ თქვენი გრძნობებით, მარტო საჩუქრებით რომ გამოხატავთ სიყვარულს, თქვენი გრძნობებით აჩვენეთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას.